ეხლა სხვა ადგილიდან გიერთდებით და ეხლა სხვა ადგილიდან გეტყვით ვინს ად როგორ ზის. ნაგავში, აი მაგიდაზე დადე. ეხლა დაგანახებთ სად რა ხდება. ეს ორი ეს და ეს ჩემი მეუღლე და ჩემი შვილია. ნახევრად გერმანელი. მარიამ გამოგიჩნდა ყველაფერი. ჩემი მეუღლის უკან მთელი მაგიდა. რუსების ხდომა. ჩემი მეუღლის უკან კი არა და აი აქეთ. საქართველოში ვართ კუსტბაზე. აქ რუსები ისხდნენ აი ამაგიდაზე, ყავაში იხედებოდნენ. ესენი ქართველები არიან, არა უშავს. აი რუსები. მოვადეთ იქო ნაღინი. ეხლა ეს ორი წუთი აქვს ივარ და რამდენი პარტია ეს გამოიცვალა. რამდენი პარტია უცხოელი გამოიცვალა. ეხლა ჩემს უკან დააკვირდით. აი ეხლა ვიცი უცხოელი შეიმოსთვის ვაკეთებ ამ ვიდეოს. ჩემს უკან დააკვირდით. ვინ გაივლის და რა ეროვნების იქნება. უბრალოდ დააკვირდით. დედიკო, მოგიტანენ ნაყინს და დაწყნარდი, ნუ ნერვიულობ. ძალიან არასასიამოვნო დასანახი არის, როცა... აი დედიკო, მიდი იმ ქალბატონს უთხარი და მოგიტანენ ნაყინს. აი ძაღლიც იქ არის, საინტერესოა. ხო, დააკვირდით. არ მოიტანენ დედიკო, რაც არ უნდა დავხდეთ, არ მოიტანენ სანამ ჩვენი დრო არ მოვა. ხო. კიდე მოდიან. ქართველებს ხედავთ, რუსული მესმის, უკან, წინ. ყველგან ის რუსული რო ყურებში მეჩხირება ყველგან. აჰა. არა, ეს იყო ყველაზე მაგარი რა, ჭირო დამისხდნენ მე ეს შავებიც. არა, ცუდი ხალხი არავინ არ არის დარწმუნებული ვარ, მაგრამ აი ამათ რო უფლება აქვთ ამათ. აი ამათ რო უფლება აქვთ ჩვენს ქვეყანაში. ითოხლაონ. ეგ მიშლის ნერვებს რა. ჯერ დაგვიხოცონ ახალგაზრდები და მერე აქ ჩამოვიდნენ და იხინკლაონ და არ ვიცი რა. ვერი ვიტანეს რა. ეს რა ხდება? ხო, ჩემს უკან რა ხდება? ხო, ვინ დადის და რა დადის? აი კიდე მოვატრიალებ. ბატარიაც შეება, უნდა გავჭიშო. ყოველ შემთხვევაში, მეგობრებო, აი ეს რუსული ძალიან ხდება ყურს რა. ალბათ იმიტომ, ხალხო, რამდენმა ადამიანმა დაკარგა შვილი იმის გამო, რომ და სახლები, ჩემი უახლოესი მეგობარი
თავისი სახლი დაკარგა, თავისი ქვეყნიდა გამოაგდეს, თავისი სახლებიდან გამოყარეს. სტუმრად მოვიდნენ, არ სტუმრად არ უნდა ქონდეთ მაგათ უფლება, სანამ იმ თავი იმ ადგილებს არ დააბრუნებენ. ეხა კიდევ ვიღაცა თქო ტაოკლარჯეთი ხო თურქებს აქვთ ოკუპირებული და ტაოკლარჯეთი რომ თურქებს აქვთ ოკუპირებული აი ეხლა ჯდება თურქები რა ძალიან გულზე მეხატებიან თუ რა გონია თქვენ რა ხდება ანუ ყველა ჩვენი ქართული კუთხე ვისაც წაგლეჯილი აქვს არც ერთი არ მეხატება გულზე მაგრამ აქ არავის არ ხედავ თურქებს თურქებს თავისი ქვეყანა აწყობილი აქვს და მშვენივრად ვნახე თავის ქვეყანაში თავსა აქ რა უნდა საქართველოს აი აჰა ხედავთ ხო? ხო ხედავთ. წავედი ახლა რა. გაშავდა ეკრანი, უკვე ჩდება. დამტენი არ მაქვს წამოხებული. ესენი ცაგრები არიან. და ჩვენი ქართველები საზღვარგარე საწყლები წელზე ფეხს იდგავენ, რომ რაღაც 1-2 კაპიკი გამოუგზავნან. ესენი აგულავენ მერე, ესენი. კაი, წავედი. ძალიან რადიკალური ვარ დღეს.